ჩვენი სტუმარი კი დღეს გახლავთ ულამაზესი და უმშვენიერესი მაკა ზამბახიძე! პირველი ვინ ეტყვის რა ლამაზია და რა მშვენიერი და რა ლამაზი ხარ, რა მშვენიერი ხარ! ვინ იყო პირველი არ მახსოვს ვინ იყო პირველი. მაგრამ შემიძლია თამამად გადაახვიეთ. გადავახვიეთ ნახავთ და მაგრამ შემიძლია თამამად გითხრა რომ ჩვენ ტოპ ხუთეულში ყველაზე ეფექტური შემოსვლა შენ პირველად. მართლა? ე აბა რა. იყოს ამ შემოსვლებზე ილიკო არის პასუხისმგებელი. ტოპ 5 გლამურული ილო ამბობს, ესე იგი ეს. მინდა ილოს რა. ილო, უმშვენიერესი და ულამაზესის გარდა არაჩვეულებრივი მომღერალია და მომღერალი რა. არა, იცი როგორი რაღაცა არის, ნახე ეგ რომ მე თქვა მაშინ კიდე ბევრი რაღაცა უნდა მე გადავწყვიტე. არ ვიყო ბანალური, მე მიყვარს ორიგინალური ვარ და ამით შემოვიფარგლე. კარგი. მომღერლობა თავისთავად. მაკა როგორ ხარ? კარგად, როგორც იქნა მოვედი თქვენთან და კარგად ვარ, იმიტომ რომ როდის უნდა მოსულიყავი? აბა, ზარები შენ თვითონ თქვი ეგ. ხო, რა ვიცი. ცუდად ვიყავ. არა უშავს, რას ვიზამთ? ეხლა კარგად ვარ, ცუდად. ხო და ეს მიზეზი ხო არ იყო ეს კორონას? არა, არა. აბა რა იყო? აი სტრესი. კორონასგან გამომდინარე სტრესი, მაგრამ კორონა არ მქონდა, იცი? კორონა არ გამოგივლია, არ მოგივლია. ისე სტრესში იყავი, რომ კორონა აპ ამას ვერ გავეკარებიო და ისე მეგობრებო, აი ყოველგვარი ხუმრობის და ტარი-ტარალეს გარეშე რა. ამ კორონამ ისეთი დაღი დაგვასვა ყველას. საერთოდ შეგვეხო თუ არ შეგვეხო, გადავიტანეთ ეს თუ არ გადავიტანეთ, ნუ ყველას შეგვეხო რა თქმა უნდა, რაღაც დოზით, მაგრამ გადავიტანეთ თუ არ გადავიტანეთ, აი სტრესი ხო ყველას შეგვეხო. ისე როგორი არის კორონას გარეშე ცხოვრება? ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. იქამდე კი იხმარე ჩვენი პირბადე. იქამდე კი არის გავიხსენოთ. ისე მართლა შენ და შენი მშვენიერი ბენდი ნონ-სტოპი, რომლებიც ესეთი ენერგიულები, საოცრები ხართ და სახლს ამართებთ. მოდი, მაკა ზამბახიძეს და სადაც ნონ-სტოპსაც ვამბობთ, ასევე უნდა ვახსენოთ რუხი კარდინალი მამულიშა, რომლის გარეშეც არაფერი არ იქნებოდა ამ ქვეყნად საერთოდ. დედამიწა. შემიძლია გითხრათ და ქართული შოუ-ბიზნესი. როგორ ახერხებდით ეხლა თქვენი გაჩერება, შეჩერება, ნონ-სტოპის შეჩერება ხო წარმოუდგენელი? ეგ არ მკითხო, მართლა. რა ვიცი. ნონ-სტოპი ნიშნავს შეჩერებას. ნონსენსი გამოდის. სექტემბრის მერე. აჰა. ნუ კაი, ერთი თვე სიცილით, ორი თვე ღიმილით. უი, რა კაია დასვენება. ახალი წელი უკვე აი მოვიდა და უკვე აი ვეღარ ვასწორებ. რო ეგეთ წელი არ გენახა არასოდეს, არასოდეს არ გენახა. მერე იქვე თებერვალი, მარტი, აპრილი და აი აი სულ ყესამუშაო პერიოდები ხო? ვარ. მართლა უკვე დაუჯერებელი მდგომარეობა მქონდა. აი ეხლა უკვე რაღაცნაირად ცოტა ღმერთის წყალობით ავმუშავდით, ცოტა და ღმერთის არა, ღარიბაშვილის წყალობით. ხო, მაგრამ ეხლა არ უნდა ვისაუბროთ იმ შესანიშნავ ამბავზე. აი მე მაყურებელს მინდა უთხრა, ჩვენ ხო ქართველებს არ გვქონდა ჩვენი ორიგინალი სიმღერა დაბადების დღე. ხო, რამდენი ანუ მარტო ჩვენ მღერით რომ რა ლამაზი მაგრამ ეს ხო happy birthday არის. ხო, გადმოქართული. რო არ მოვიდა. მაკას წყალობით ჩვენ და არა მარტო მაკას, შენი კოლეგების წყალობასთან ერთად. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ გაგვიჩნდა ახალი ქართული ორიგინალი დაბადების პოპ სიმღერა. პოპ, პოპ, რა თქმა უნდა. და როგორ ქვია? გილოცავ მე შენ დაბადების დღეს. გილოცავ მე შენ დაბადების დღეს. გილოცავ! გილოცავ! აა, სუპერ არის, რა გინდა რა. და სხვათა შორის არა მარტო სიმღერა, მოისმინეთ, ინავარდეთ და არაჩვეულებრივი გლამურული კლიპიც, ვიდეოც ვიხილეთ, ესეთი გლამურული და რაღაცნაირი. კლიპის ეს იყო le clip. Le clip. Le clip. ოკეი, კი, ეგეთია. გლამურ. რას ფიქრობთ ეხლა დაბადების დღეზე? მე ვფიქრობ, რომ ველოდებით და შეყვებებს. მე რატო ჩემ დაბადების დღეზე? როგორ მიყვარხარ? კვეთებს. პირველი ჩვენი დაბადების დღე უწევს მანიკოს, ჩვენ შორის. აბა რა? როდის? რა, ოქტომბერი. შორია, შორია, მანიკო. შორია? ცოტა ახლოს. 29 დეკემბერს უფრო მერეა და ეხლა რა ვქნა. აქ მე ბიჭებში ყველაზე ახლოს მე ვარ. ვი ვინმეს კაცო, ვინმეს. კი, კაცო, ჩემი შვილის დაბადების დღე მოდის ხო, აუცილებლად. ხო და მოკლედ მე ვფიქრობ, რომ შენი სიმღერა დაბადების დღეებზე ძალიან ესეთი მოთხოვნადი და საინტერესო მოსასმენი, სასიამოვნოდ მოსასმენი იქნება აუცილებლად რა. დარწმუნებული ვარ ამაში. იმიტომ რომ ისეთია პოპ კი, ამისთვის დიდი მადლობა მაიკო კოჭკოჭიშვილს. მაიკოს მოვიკითხავთ აუცილებლად, ძალიან ნიჭიერი. მაგრამ მე ხა ისეთ რაღაცას გავაკეთებ, რომ მერე მეც მეტყვი მადლობას. მადლობა ვანიკო თარხნიშვილს. ეხლა წავიდეთ ლიდერბეთის ოთახში და გავერთოთ. რას აკეთებ? ესე მალე რატო გადავმდივარ? ჩემ ერთსული გვაქვს. რაღაცა მინდოდა და მეკითხა. გითხარი და მერე გადავა. გარდა ამისა, კიდე რა გეგმები გაქვს? ეხა რო ეს ყველაფერი ისევ მოიხსნება და ყველაფერი რო თავის ადგილას დადგება, შენ ჯანმრთელობას ფიცავარ და არც კორონა რო აღარ იქნება და არაფერი რო არ იქნება. აი ძალიან მაგრა რო გაიხსნება ყველაფერი კლუბები და კორპორატივები და რაღაცები რო იქნება. ჩემ თავს გაფიცებ, აი ეს ყველაფერი რო გადაილის, რამე სიახლის არ ელოდები. თვალები გასწორ, თორე გული თვალები დარჩა. თვალები დარჩა. გაგითხრა. აი სიახლეს რას ველოდები? ანუ აი იმის თქვა მინდა რომ აი უბრალოდ ნახე მომიცინე წარ. ხო, მანკა! რას? ბებია ვხდები, ბიჭო! რას უყურებ? რას მართლა? რას ეძახი? მოკლედ, მთავარია ბავშვი გაჩნდეს ჯანმრთელი. ხო, აუცილებლად. ლიდერბეთის ოთახში ლოტო გავამზადეთ, ლოტო. ერთი წამით მომისმინე. გაორმაგეთ. ეს ეხლა არ გამაგიზოთ. What? შენ გახდები ბებია? What the hell? რანაირად? ეძახი, კაცო? საქართველოში სიტყვა ბებიას ახალი მნიშვნელობა შეეძინა, გილოცავს ყველას. არა, ნუ აი ეს აი ესე მართლა არ ვიცოდი ესე მართლა, მაგრამ ნუ ის მაინც მიხარია ეხლა რომ აი ნუ როგორც მამას შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე სექსი ბებია მთავარი ბიჭების შორისში. არა, ყველაზე ლამაზი და მშვენიერი. მაგრამ რო დაგინახავს ამის შვილიშვილი ეს ბებია ჩემის მეგობარია, ამ ხან აგია. ხო და ნუ ჩვენც ბაბუები ვართ ფაქტიურად. მე ბებია მომაკითხავს და ამ დროს გლამურული მაკა რომ მოდის, როგორი სანახავი იქნება. მაკუნა მოკლედ რა ვიცი, მეგობრობა, სიყვარული აუცილებლად რა მაგარი ამბავი. ძალიან ბედნიერად შეხვდე. დავაბრეხვე ხო რაღაც? ბებიობას და ამბავს. ხო და ძალიან მოგვეწონა ეს ამბავი რა, რაღაცნაირია რა, ისე უცნაურია, მაკა რო გეუბნება ბიჭებო. ოღონდ აი მალე ბებია ვხდები. ამ რომ ხვდებიან ახლობლები, დედა ბებია და იმას კი არ მკითხავენ, ბავშვი როგორ არის, მშვიდობით მიდის. არა, ყველაფერი კარგად. არა, მე. ყველაფერი კარგად. მე ვარ აი თემა. შენ და შენ შვილს კიდე განსაკუთრებული ურთიერთობა გაქვთ. მე გვიჯდებოდი თქვენ კლიპზე სხვათა შორის და ძალიან მიხარია რომ ამხელა ბედნიერება შენ ცხოვრებაში რომ უნდა რაღაცა ძალიან მალე მოხდეს. აიმე. სუპერ გოგო ხარ შენ. აი ძალიან სუპერ გოგო ხარ, სუპერ დედა ხარ და ცოტა ხანში სუპერ ბებია. და სუპერ მოთამაშე იქნები თუ არა ეხლა ანუ შევკადროთ ეხლა თამაში. რატომაც არა? ამხელა არა? ბებია კალია. ხო რა ვიცი, თუ შეიძლება. თამაშები რაღაცები ღლამო. უცებ წაგვიყვანე საინტერესო. სამადი თუსებ, მომდავით ბაშებო. სად მიყნავ? გავიდეთ ლიდერბეთის ოთახში. წავედით. მაშ ასე მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ეხლა ლიდერბეთის ოთახში და შემოგთავაზებთ ერთ ძალიან კარგ თამაშს. იცი როგორ უნდა გააკეთო ხოლმე? აი ამერიკული აუქციონი. მე კი გამას. მაშ ასე მეგობრებო, ჩვენ აუქციონის წამყვანი. ეგრე დავიწყე და მეც ეგრე გამახსენდა. თუმცა ეგრევე შემოგთავაზებთ ჩვენ ძალიან მაგარ თამაშს. მანამდე აგიხსნი თუ რაღაც აგიხსნი, ორ გუნდად ვართ გაყოფილები. მე და ნიკო, ილო და შენ. დასწრებაზე არის ამ თამაშს ქვია გამოიცანი სიმღერა ფოტოებით. ვახ. ჩვენს მონიტორზე აღიბეჭდება სამი ერთმანეთისგან განსხვავებული ფოტო და ჩვენ ამ ფოტოების მიხედვით უნდა მივხვდეთ რა სიმღერაზე არის. მთლად ადვილი არ არის. არ არის ადვილი საქმე. დასწრებაზეა თამაში. დასწრებაზე და სისწრაფეზეც არის უნდა დავიწყოთ. შენ მიჩვეული ხარ ამას, მიდი. ვერ გეტყოდით, ვერ გეტყოდით. მართლა? ჩვენთან ყოველთვის სტუმრები ლიდერობენ ხოლმე თქვენს გუნდში. დიახ. ილოს გუნდში. დიახ. ილოს გუნდში ყოველთვის სტუმრები ლიდერობენ. ასე უნდა იყო. ჩვენი მზე რა მონიტორისკენ და ჩვენ შეგვიძლია მოვემზადოთ. ილო, ვაჭერ პირდაპირ და რა ვიცი, ვივაშკაცოთ. და მერე ვიმსჯელოთ. მერე ვიმსჯელოთ. ოპა. ეხა ვიმსჯელოთ. აა, გამოიცანი. აა, მაინც. აფრები ეგ არის, ეგ არის? არა, აბა? არა. არა, რა შუა. აა. თქვით. ბიჭო, მანანა თოდაძე ხატია ფაქტია, ყვავილები ხატია ფაქტია და საქართველოს რუქა. და რა სიმღერაა? სიმღერა ჩვენ გვაქვს ვერსია. ამიტომ არ უნდა დაგეჭირა. არა. მე არ დამიჭერია. რას ფიქრობ? ხვაც არის ბიჭო, იქნება აფრები. ან იძირება გემი, მაგრამ იძირება გემი. სად ხედავთ ან გემს, ან ჩაძირვას. მატყუებს. ხო, რა თქმა უნდა გატყუებს. ერთი წამი, რაღაცა სიმღერა მანანა თოდაძეს ხო აქ კაცო ყვავილი. მანანა თოდაძის კი არ უნდა იყოს მაინც და მაინც. აი ამ ყველაფრისგან უნდა შედგებოდეს ესე იგი მანან თოდაძე, მანანა საქართველოს მანანებო, საქართველოს მალაძე! მოდი, ესე ბოლოს აი, ბიჭი, ილოს. სეზონის ბოლოს პირველი გამარჯვება. მადლობა. ოცნებები ეს არა ვერა, სტუმრები ეხმარებიან ხოლმე როგორც წესი. აი, ოღონდ ეხლა მართლა არ დააჩნდა ხოლმე. აუ! ოჩახ ლამაზები. ხო, რთულია, ცოტა რაღაც ეშმაკობები გევ. მუღამს რომ დაუმუღამე აღრმავება ჭირდება რა. გმადლობთ, საკმარისია შემდეგი ფოტო თუ შეიძლება მოდი. მალაძეც. ყურადღებით. ამაყო. აუ. ბიჭო, საფლავია. ცრემლია. აუ. და ის არის დამადიდებელი შუშა. ეგ არის? აბა რა! ნამდვილად? არ ვიცი, მაგრამ ეგრე მგონია. მოიცა, კაი, ეხლა მოკლედ ჩვენ დავაჭირეთ, თქვენ შეგიძლიათ იმსჯელოთ. თუ ჩვენ არასწორი ვერსია გვექნება, მერე თქვენსაც იტყვით, მაგრამ მე ერთი ვერსია მაქვს, აი თქვენი მაინტერესებს აზრი, მოწინააღმდეგე გუნდის. აი საერთოდ შეიძლება იყოს თუ არა ეს სიმღერა, მე შენს ნაკვალევს დავყურებ, ძალიან მომნატრებია და ვიფიქრე ეგ ხო არ არის. და მაინც ნაკვალები სად არის კაცო? არ ვიცი, სასაფლაოა იქ და რაღაც. სასაფლაო ხო, მაგრამ აა, ნუ გამადიდებელი შუშით რაღაცა არ არის ეგ, რაღაცა ეგ არის მე მგონი. არ არის ეგ. თვითონ უნდა დავითვალ. მიხვდა. საღბარლის. აუ, აუ, რა დაგვემართა, მაბა რა, ეგ არის. რა ბაბაკა! ეს როგორ რა, როგორ მე კუთხეში დავიკითხე. აი ესე და სანამ არ ვითომ შეიძლება ცნობილი იყოს. ჩვენი ერთი გუნდი ვარ. ერთი გუნდი. ბაკა ნახე, ვაიმე რა რთულია, ვაი ამას რა გამოიწვევ? საკმარის სახმავს ვეძებდი. რთულია. ხო, ადვილი არ არის. ინდივიდებად. უბრალოდ სადღაც განაცდა გონება. შემდეგი უცებ. ოპ. აა, ო, დავასწარით, კი, კი. რა ღვინოში ადვილი იყო, ადვილი იყო. კი. აბა რა, აბა რა, როგორ არის? ეგ ტუჩები დასარბევად მენანება. აი ყველაფერი პოლიტიზირებული შეიძლება ხო, ძალიან კაი. შავ ღვინოში ალუბლები ბანაობენ, ეგ ტუჩები დასარბევად მენანება. კი. მომწონს, მეტყვი მე ბიჭებს იქნებ ტექსტში ერთხელ შეიტანონ ცვლილება. შემდეგი. შემდეგი. უი. ვარდები, ფილარმონია. აა, იეს! რა? მელიქიშვილის გამზ. ია ვარდი და ვარდი და. იეს! ეხლა კუთხეში დავდგები, ოღონდ კი რა. მოდი, იეს! კარგი იყო, საოცარი ეფექტი იყო. ყოჩაღ ვანიკო. ამექნა კაცო. ვიცი რაღაცნაირად ამ თამაშებში მე ვფიქრობ მაყურებელიც ჩავრთოთ ხოლმე რა. ისინი ხო ისედაც თამაშობენ და სადღაც აქ იყოს უკან მონიტორი, მაყურებელსაც თავის ღილაკები ექნება და დაარტყავენ ხელს. რა თქმა შესაძლებელია. მე სალამური. თაში სალამურს ვაკვნე. და რა უნდა იყოს? თა არის სალამური და კვნე სად არის? ეს ნუ ეხლა სხვა სიმღერა იყო. თაში სალამური. მე მგონი მელოდია არ მახსოვს. ეგ არის. ეგ არის ეგ. იყოს რა, არ ვიცი. არაო. თაში სალამურს ვაკვნესებ, ეგრე. ეგ და ვარ მელოდიას ვერ მიხსენებ, ეგ არის რა, ეგ არის გეუბნები. თაში სალამურს ვაკვნეს. ბიჭო, ძალიან სერიოზული თამაში აიწია. ძალიან სერიოზული თამაში აიწია რა. ნახე გამარჯვებას როგორ ზეინობენ ესე შინია ყველაფერი წინ არის. შავშლით არ მიმღერე, მიდი. მიმღერე. სალამურს ვაკვნესებ. რა ხდა კატა კატა. ბიჭო, ეს სამბახიძე ვინ ყოფილა, ხედავ შენ? შეხედე შენ. ეს მარტო კი არ მღერის სიმღერებს, თურმე იცნობს კიდეც. კიდევაც, აბა. Yes. შემდეგი. შემდეგი. აუ. ატყობილია! ეგრევე გამოიცნეს. არა, ნახე რა სისულელეა. მოიცა ვიხალისოთ ოთხივემ ერთად ეხლა რა. აი რა შეიძლება? მიდი თქვენი ვერსია. მე მგონია რომ ეგ არის. როგორ არ არა როგორ არ ჩემ საქართველო არა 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 არ უთხრათ, არ უთხრათ, ერთად აი მივახვედროთ, მოდი. მაკამაც იცის. ყურს დაუ. არა, ყური. ხო, ახლოს ხარ. ყური უგდეს საქართველოს მთელს. ჩაგვეთვალოს. ჩვენ ჟიურის ხო? საჯებს ხო? საჯთა კოლეგია, საჯების ხელმძღვანელი თუ შეიძლება ადგეს. საჯების ხელმძღვანელი ჩაინიშნეთ ეს ქულა ეკუთვნის მოწინააღმდეგე გუნდს. აშკარად ეკუთვნის მოწინააღმდეგე გუნდს. დიდი მადლობა. შემდეგი ფოტო. ყურივით ყურია. რა ქვია? ფუტკარი რო. ეგ არის, ეგ. გორც აფთი აქ არის ყვავილები გვიმზადეს. ძალიან მაგარი გუნდი ხართ, საღოლ ილო. მადლობა, მადლობა, რომ არა მე მაკა გამოიცნობდა. ეგ არის. არა, იცი თქვენ ეგ? ვერ გავიფიქრე. აი ეხლა გავიფიქრე არ ვიცი რა. რო კარგად რო თამამად რო გამიფიქრე ახლა დავაწყავდი ხელს. ვა, ყოჩაღ მაკა, ყოჩაღ, მაკას აბლო. ჩვენ წინა გამოცნობით ხიდში ჩავარდნილებმა უკვე აი ვეღარ გავიგეთ რა გვექნა შოკში ვიყავით. აი. ზედა ზედა დაგვასწრეს, დაშოკოლადები. სადღაც ნაძულზე ისე შემიყვარდები. ზედა შოკოლადები. შოკოლადები. სადღაც ნაძულზე უფრო შემიყვარდები. გზაში ვტანხმები, შარიკარდები. რეალობისგან შორს რაღაც ძალიან კარგი, ბრავო! ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი. თამამად შეგვიძლია ზედა შოკოლადები ყოველთვის ჩვენთან იქნება. ყოჩაღ ლამაზებო. ბრავო, ბრავო. არნახული წარმატებით და არნახული უპირატესობით დავამთავრებთ ეს. ადამიანები ერთმანეთის დასახმარებლად მოევლინენ ამ ქვეყანას. აბა რა, დავამთავრებთ არ უფრო სწორედ დაამთავრეთ თქვენ კიდე დიდი უპირატესობით, თუმცა ჩვენ გვაქვს კიდე მომზადებული თამაშები, რომელსაც ეხლავე შემოგთავაზებთ და იქ შეგვიძლია ჩვენ რევანში არ. თვალებში აღარ შემხედე. არა? არა. კარგი, მაშინ რევანშისტული მოძრაობა. გადი და აღარ შემოხვიდე. იხუმრა კაცო, არის დაფან. იხუმრა. მაშ ასე ძვირფასო მაკამ, ჩვენ ეხლა შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ძალიან სახალისო თამაშს, რომელსაც ქვია აბა გამოიცანი მე რას ვუსმენ. გამოიცან მე რას ვუსმენ. შეგვიძლია ესე დავარქვათ. იცი რატო? ყურსასმენებს მოვირგებთ. ყურსასმენებში გაჟღერდება რამე სიმღერა და ჩვენს მეწყვილეს უნდა მივახვედროთ მოძრაობები, ტანცი-მანცებით, რაღაცები თუ რა სიმღერაა. იმისათვის რომ უფრო თვალსაჩინო იყოს ეს ყველაფერი, პირველ ეტაპს დავიწყებთ მე და ნიკო. და მე გამოვიცნობ შენ. შენ გამოვიცნობ. ჩემს მოსმენილს. ჩემს მოსმენილს. აბა რა. შეიძლება მოწინააღმდეგეებთან გადავალ და იქედან აქეთ გადმობრძანდით ყველანი, ჩვენ ესე გვაქვს რომ აქეთ არის სცენა. აა, მაშინ მობრძანდით ჩემო კარგებო, სცენაზე. ულამაზეს სცენაზე. აბა, ვანიჩკა წავიდა. ვაიმე. აა, უფ. რა, გამოიცანი? უფ, კი. რანაირად გამოიცანი? როგორ აღიცდი და არა. აპ აპ თუ ჩემი. აი ეს არ შეიძლება. ვერ გამოიცნობ. ჩვენ მოჟნა? არა, მგონი Singing in the rain. I'm აა, ეგ არის ხო? რა ეგ არის ეხლა? რა ვიცი. არა. ეგ მოძრაობა მე მეგონა ვიხუმრე და. აი აა. აა, მოიცა მოიცა. აა, კაბარე არა. არ ვინმესას არ ვბაძავ, ჩემებურად ვმღერი ამ სიმღერას უბრალოდ. ხო და მიბაძე, ვანიკო. მეტი არაფერი არ არსებობს მაგ სიმღერაში, ან ვიდეო არ აქვს, ან ლაივ კონცერტი არ ეს არის? არა, ის ფოქსტროტი არა, იქ არავინ არ ახტებოდა. აა, მაიცა, let's twist again ხო არა? მეტი ვერაფერით ვერ აგიხსნი. აა Let's get loud. Let's get loud. მეტი არ ვიცი, არ მახსოვს. ლა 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 Let's get loud. ეგ არის let's get loud. ხო. გამოიცნეს, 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 გამოიცნეს. არ არის? ეგ არის. არა. ხო, let's twist again არის. აბა რა არაფერი არ ესმოდა. ხო ნუ რაღაცნაირად მოკლედ ბანძი ახსნელი ვარ რა. აუ არა და let's twist again არის არა. კი, უნდა ეგ ეგ არის. რატო მე მივხვდი ასე რომ არ გიქნი არასდროს let's twist ძალიან გვაბნევს მოსწოლა თქვენი, აი. ყურსასმენი დადი. ოკეი, მოდი აქ მოიტანე ყურსასმენი. მზად ვარ. მაკა მზადა ხარ? უსმენე და შენ იმოძრავე. აუ ეს როგორ არ ვიცი როგორ ხმა რთულია, კაი რა. ჰა? რა ხდება კლიპში? ვაიმე. შენ რო გაგიჭირდება ღმერთო. აა მე ვიცი. რანაირად. მე ეგ პირველივე არ არის. არა? არა არ მგონი. მაიცა? შეიძლება ეგ იყოს. არა რეპა. აუ, მაგრა გაუსწორდა, ნახე ხოძზე. აი ეს არის ჩქარო. არის ჩქარო უდა. აუ, დედას მე რა გადარეული ვარ. მე ვარ დებილი. ნუ აზრი არ აქვს, მეც ვერ მივხვდებოდი, იმიტომ რომ მე სკრიპტი არ მაქვს ნანახი. კარგი, მოდი ჩაგვირთონ რას ცდილობდა რომ აეხსნა. გაჟღერდა. აა, ეგ არის მამე. არა, რამხული არა. მაგეთი 5 მილიონი არა. როგორ გინდა ეს იცეკვა? კაროჩე შემიჯერია. მიდი, აი აიღე. დავიდა. ო! ოპა. უ! ეხა მე ვიციო. ვაიმე. Satisfaction. აა, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. Yeah! გავბზიკეთ რა შესაბამისად. ბენი ბენასი. აჩმე. ნომინაცია საუკეთესო არის გაბზეკვა. იგაც გიგოლია. და ჩვენ ამაზე ნაცეკვი გვაქვს. ჰაუსი აღარ გამაგვიყვე რა. აბა, გთხოვთ, გაჟღერდეს მაკას ყურსასმენებში სიმღერა. წავიდა. არის? აა, კი, იას. ქია ბიონსე. ია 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 ია. ხო, გამოიცნო? ხო? აბა რა. ეგ არის. ის არის single ladies. ია, წავედი ვერ ამოვედი. მე ბიონსე მე. გავყვეთ ვანიკო. და ისა? ლა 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 ლა. ია, stop nigga. უსლები გვაყია. Crazy my eyes. აი ეს გვინდა. Crazy my eyes. ეს სხვა არის. სხვა არის? აი სხვა არის, ხო ვთქვი Jay-Z. ბრავო მაკა! ხო გამოიცა. არა, single ladies-ზე წავედი. არა, გამოიცანი. აი, გამოიცანი. მთავარია რომ გამოიცანი. იმ მე მოხუცებს ველაპარაკები. გამოიცანიო, ილო, გამოიცანი. ჰა! შოკშია. ოუფ, სახით გამომხედა. ვერ გაიგო. აშკარად შალახო არაა, იმიტომ რომ შალახოს უბადო. ეხა ნერვიულობს და სიმღერას აკეთებ. მე მგონი ესეა კლიპში აღარ. აიმე. ბიჭო. აა ის არა. აა Destiny's Child ხო არა? არა რა არა. თუ რა ერქვა იმას ბიჭო? ეს მე მგონი ეგრეა. აა? ამი. აჰა. მე მგონი ეს აი ისა, ეხლავე გეტყვი რა. ისა Pussycat Dolls. ხო? არ არის მაგრამ სიმღერას რა არ არის და მოკლედ გაჟღერდეს წავაგეთ. აი გაჟღერდა. რა არის? ძალიან ადვილია ეგრევე მიხვდები, უბრალოდ ვერ ავხსენე, ვერ ავხსენე. ილომ გამოიცნო. მე მინდა იყო ჩემი რაღაცა. სტრიპტიზი გეცეკვა. დავიკეტე ეგეთი, მაგრამ მერე გაგრძელება არ გაგექნა. გაგრძელება არის. ხო, აი ეგ. არა, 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 თუ გაიგონე. ბოლომდე არ მახსოვს ეგა და მერე სკამზე გადასდომა არის აი ეს უნდა გექნა ბიჭო, აი პიუ! ფილმი მაინც არა და you can leave your hat on. ჩემი სტრიპტიზი გეცეკვა მეთქი და ესე დავიწყე და მერე აღარ მახსოვს რა ხდება. მერე იხდი შენ. ვიცი რა. აი, გამოიცანი. კარგი. იბრძანდით. აბა. ესა? ანუ მღერი. რა ხდება? ესე როგორ იყო? კაია, კაია. შენი ცეკვი კარგია. გამოგდის. კი, ეგ არის. აა, Britney Spears! ხო! Baby, baby, one more time. რა არის ეხლა? ხო, ხო, გამიცანი. არა, თუ შენი არა, Britney Spears გამოიცნო. იმაზე, აი ის რო ხო, ისა მაგას წავდი ეგ. შემდეგი მე ვარ. Britney Spears, ჩვენი ბავშვობა. სად ვარ? სრულ მზადყოფნაში. ისტერიკა აქვს? ჩემ თვალ მეგობარს მადონებდი ძალიან. ეგეც ეგეთი არაა. გალე. ხო ეგეთი გეხოცები, გავიგე. ყველაფერი გავიგე, მაგრამ აი ეს რა არის? ახშიტი ბრჭყვიალა შარვლით არ დარბის იქ. ვა. ოპა, დაიწყე უკვე? ვა. მე ღმერთო არ ვიცი ეს როგორ ავათამაშე. მე მგონი მე მგონი რომ გცოდნია. ეჭვი მაქვს. სტასის ეჭვი მაქვს და. ხო, კაი, გავიგე. ხო. აუ, ეგ არის ვეჭველი. ეს ის არის ბიონსე, ბიონსე. არა! ხო, მაგრამ აი მერე ხო, მაგრამ შაკირა. ლოლა ლოლა ლოლა. ბრავო! ბრავო! გამოიცნო. ლოლა ლოლა ლოლა. აუ, აბა რა არ გამოდის ის ისე ისა? მე მგონია რომ არ გავა. რაღაცა ძალიან კარგად გადაწყდე. მინდა გითხრა პირდაპირ. ოთხჯერ უნდა აბა რა. იო, ეს თამაში. ბრავო! მეგობრებო, აპლოდისმენტები, ისეთი კარგი თამაში იყო, ისეთი გადაინაცვლო შენი ასევე ჩემო მაკამ, ჩვენი სპონსორისგან ლიდერ ბეტისგან უკონტაქტო ლიდერ ქარდის შენ გადმოგეცემა, 500 ლარი არის გარიცხული. დიდი მადლობა! ძალიან დიდი მადლობა შენ ძალიან მაგარი გეგმებისთვის, გართობისთვის. მაშ ასე მეგობრებო, ამით ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულდა. დასრულდა რა, მიუახლოვდა დასასრულს ის და სულ მალე დასრულდება, მაგრამ იქამდე დავემშვიდობოთ. რა მოხდება? უთხრათ რომ ძალიან მოგვენატრებია. აუცილებლად მოგვენატრებით, მაგრამ ჩვენ ერთ კვირაში აქ დავბრუნდებით, ზუსტად ამ სტუდიაში. და აქ გვხოცავს მონატრება და აქ დავბრუნდებით ისე მთავარ არხზე ამ სტუდიაში, მთავარ შოუში მთავარი ბიჭები.